ქვეყანა ბორციკებს, მაგრამ ბორციკებს სწორული მიმართულებით. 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 საღამოშინობის მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ 59 ეპიზოდს გადაცემისა კვირაში ერთხელ მიშამ შულდაძესთან. დღევანდელი ეპიზოდი განსხვავებული იქნება წინა ეპიზოდებისგან. მიმდინარე ამბების მიმოხილვა და შემდეგ ჩაანალიზება არ გვექნება. დღეს გვაქვს მხოლოდ ერთი შეკითხვა: სად არის ფსკერი? სადოთ ვუპასუხოთ ამ შეკითხვას. მიმდინარე კვირა გამორჩეული იყო იმით, რომ ხელისუფლება ყოველდღე რაღაც ახალს კადრულობდა და ყოველი შემდეგი კადრება უფრო სამარცხვინო იყო, ვიდრე წინა დღის კადრება. თავიდან ააგორეს კამპანია მიშა კი არ ჭამს, ვერ ჭამს. ტროლები, ბოტები, სამთავრობო მედია ხო გახსოვთ, ვერ ჭამს. სამთავრობო მედია კიდევ ვიღაცები ამტკიცებდნენ, რომ მიშამ საქართველოში ჩამოსვლამდე გაიკეთა კუჭის რეზექცია. და განაშიმშილობს, ვერ ჭამს. სააკაშვილის დაკავების კადრები ვინც ნახეთ, დაინახავდით, რომ დაკავებამდე ხინკალს ჭამდა და არახს სვამდა. როგორც ჩანს, კუჭის რეზექციის შემდეგ ექიმები ხინკალს და არახს ურჩევენ პაციენტებს. კუჭის რეზექციის კამპანიამ დიდხანს არ იმუშავა და გადავიდნენ გეგმა B-ზე. მიშა ვერ ჭამს, ჩაანაცვლა კამპანიამ მიშა ჭამს. როდესაც ანალიზები გაუარეს და პროტოკოლის მიხედვით ექიმებმა სააკაშვილს დაუნიშნეს საკვები დანამატები, რომელთა მიღება არ ითვლება შიმშილობის დარღვევად. ქოცებმა კაით უძმახარ, ძალიან იცის ხალხმა ეხა შიმშილობის წესებიო და გამოაქვეყნეს ვიდეო. აი, ფაფებს ჭამს სააკაშვილი. ატყდა ქოც ჟრიამული სოციალურ ქსელებში. აჰაჰაჰა, დიეტაზე ყუთი. ანუ მწვას თუ არ ჭამს, შიმშილობაა? ესეთ კითხვებს ვსვამდი, რა? რა ენა გააფაბლიქე ერთმანეთს. ასე გაგრძელდა თითქმის ნახევარი დღე. დღის მეორე ნახევარი უკვე დაიხარჯა უვიცებისთვის იმის ახსნაში, რა არის შიმშილობა. რომ არსებობს შიმშილობის სამი ფორმა. პირველი, როცა საერთოდ არაფერს იღებ, მეორე, როცა მხოლოდ წყალს იღებ და მესამე, როცა სიცოცხლისთვის აუცილებელ დანამატებს იღებ. რომ შიმშილობა არის პროტესტი და არა თვითმკვლელობა. რომ მაგალითად მაჰათმა განდი შიმშილობისას იღებდა თაფლს, ლიმონს, თხილს. რომ მაგალითად პუტინის პატიმარი უკრაინელი ოლეგ სენცოვი 145 დღე შიმშილობდა, მაგრამ პუტინის რეჟიმმაც კი არ იკადრა, რომ სენცოვის მიღებული სასიცოცხლო მინერალები საკვებად გაესაღებინა. აქ უკვე შეწყდა კამათი. ქოცების უსტი წერტილი ესაა, ისეთ რამეში თუ გამოიჭერ, რასაც პუტინიც კი არ კადრულობს. მან დერხევა. ანუ პუტინზე დაბალი სტანდარტი არ უნდა იყოს. იგივე პრობლემა არ არის. ანუ პუტინი იქცევა ეგრე, ეგ არ წყინთ. ნუ პუტინი ეგრე იქს, ჩვენც ეგრე ვიქცევ. მაგრამ აი პუტინიც კი არ შევა მაგას, აი უკვე უტყდება. მოკლედ მიშა ჭამს კამპანიაც არ შედგა. ეტაპებს ხო ვიმახსოვრებთ, ესე იგი პირველი იყო კუჭის რეზექცია, მიშა ვერ ჭამს, მეორე მიშა ჭამს. მესამე ეტაპი ჩვენ ზრუნავთ მიშას ჯანმრთელობაზე. პრეზიდენტი დაარწმუნეს, რომ სამოქალაქო კლინიკაში გადაყავდათ, მოტყუებით გაიყვანეს რუსთავის ციხიდან და გლდანის ციხეში გადაიყვანეს. აქ გაავრცელეს კადრები, სადაც მიშა თავისი ნებით ალაგებს ნივთებს და მიყვება ბადრაგებს. მოკლედ, არაფრით არ გადაიყვანეს წესიერ კლინიკაში, თუმცა თვითონ კლინიკა გადაიტანეს ციხეში. აი ამხელა რაღაცა ტომოგრაფიის აპარატი გადაიტანეს ციხეში. ტომოგრაფიის აპარატის ტრანსპორტირება, დამონტაჟება ძალიან რთული პროცესია და მის ამუშავებას დრო სჭირდება. ამიტომ ყველას გაუკვირდა ტომოგრაფია რომ მივიდა მიშასთან და არა პირიქით.
თურმე ტომოგრაფიის აპარატის მოატყუეს, ჩვეულებრივ კლინიკაში მივყავხარო. და გლდანის ციხეში რო ჩამოდგეს, ამ აპარატსაც სიტყვიერი შეურაცხყოფა მიუყენებია ბადრაკისტი. კოცებო, უკრაინა ოფიციალურად ითხოვს სააკაშვილის უკრაინაში გადაყვანას და თუ არის შესაძლებელი თვითონ უკრაინა გადმოიტანოთ გლდანის ციხეში. იფიქრეთ ამ მიმართულებით. შემდეგ კოცებმა დაგვამშვიდეს, არაფერი დიდი დრო არ სჭირდებაო ამ აპარატის დამონტაჟებასო, ასე თქვეს. დამონტაჟებას კი არა, მარტო იმის ჩამოთვლა სჭირდება დიდი დრო, თუ რა სჭირდება ამ აპარატის დამონტაჟებას. აი, თუ არ გჯერათ. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების განმარტებით ამ ტექნიკის მონტაჟი სჭირდება. მაღალ ტექნოლოგიური განათლების მქონე ინჟინრები, სპეციალურად მოწყობილი ოთახი, კალიბრაცია. ეს კალიბრაცია რას ნიშნავს არ ვიცი რა. რაღაცა ისეთი არის რა, რომ კალიბრატორი უნდა მოვიდეს. მე ვერ გავაკეთებ, შენც ვერ გააკეთებ. გამართული ელექტროობა ერთ-ერთი საკვანძო კომპონენტია. საჭიროა მექანიკური და ელექტრული პირობების იდეალურად დაკმაყოფილება. დაყენებამდე გათვალისწინებულ უნდა იქნას რა ტიპის კვება სჭირდება კონკრეტულ აპარატს და რა გაგრილების სისტემა ექნება მას. ტრანსპორტირებას სჭირდება ლიცენზია სახელმწიფოსგან, რომელიც რადიაციული თუ სხვა გამოსხივების მქონე ნივთების გადატანას არეგულირებს. ხო და? დაანებეთ თავი, გეხვეწებით. რამე უბედურება არ მოახდინეთ. რაღაცას არასწორად შეერთებთ, შავი ხვრელი გაჩნდება. უმართავი პანდემია, პოლიტიკური კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი, ჯიბის სასამართლო, ავტორიტარიზმი და კიდე შავი ხვრელი. ძალიან ამეტანი იქნება. კარგი, დაუბრუნდეთ კოც პროპაგანდას. სად ვიყავით? ხო, ჯანმრთელობაზე ზრუნვის მოტივით მიშას გლდანში გადაყვანა. ამ ტყუილმა დიდხანს ვერ იმუშავა. მალევე გაირკვა, რომ რუსთავის ციხიდან სააკაშვილი მოტყუებით გამოიყვანეს და გლდანში ძალით შეიყვანეს. იუსტიციის მინისტრის რატი ბრეგაძის მტკიცებით, რატი ბრეგაძე ხო იცით რომელია? აი შტადლერის მატარებელი რო დაინახა და რო დაიბნა. ხო და ბრეგაძემ სააკაშვილმა ციხის საავადმყოფოში თანამშრომლებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, დააზიანა ტექნიკა და ამაზე რეაგირება აუცილებლად იქნებაო. მე გეტყვი მაგარ რეაგირებას, რატი? დაიჭირეთ და ციხეში ჩასვით. ესე იგი 40 დღის ნაშიმშილარმა მიშამ ფიზიკურად იძალა და სამართალ დამცავზე. გიგი უგულავამ აეროპორტში მოჭიდავე რო სცემა. ეგ ტიპი და ნაშიმშილარი მიშას ნაცემი თანამშრომელი უნდა ვაჩხუბოთ ერთმანეთში. რომ გავიგოთ ვინ არის ყველაზე სუსტი ქართველი. ხო სულ ჩემპიონებს არ ყვევენ ხო? ეს უფრო საინტერესო არ არის. ყველაზე ფარჩაკი ვინ არის? ეგეთი ჩემპიონატებიც უნდა ტარდებოდეს. წაგებულები რო ხვდებიან სულ ერთმანეთს, რა? მოგებული გავარდა. შენ წადი ძმო. შენ ცხოვრებას მიხედე. შანსი გაქვს. გვაცადე ლუზერებს. დაუბრუნდეთ ისევ პროპაგანდას. გახსოვთ რომელ ეტაპზე ვართ? ესე იგი, პირველი კუჭის რეზექცია მიშა ვერ ჭამს, მეორე მიშა ძალიან კარგადაც ჭამს, მესამე მიშაზე ვზრუნავთ, გადავიყვანეთ გლდანში. მეოთხე მიშამ თანამშრომლებზე იძალადა და რაღაცები დალეწა. ეს ეტაპი დასრულდა იმით, რომ პენიტენციურმა სამსახურმა გაავრცელა ვიდეო, როგორ დამამცირებლად ეპყრობიან პრეზიდენტს და მიათრევენ პალატისკენ. ძალიან მძიმე კადრები იყო. აქ მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ ვინც ამაში რამე ფორმით მონაწილეობა მიიღო, ყველას დაგენძრათ. დაგენძრათ. ძალიან საინტერესო რაღაც თქვა ვაჟა გაფრინდაშვილმა, რომელიც ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმს ყავდა დატყვევებული. ცხინვალის ციხეში ჩემ მიმართ არ ყოფილა ასეთი უდიერი დამოკიდებულება, რასაც ჩვენ ვიგებთ თავრობისგან. აი, რო დავფიქრდები ხოლმე, რა შეიძლება იყოს დღევანდელ საქართველოზე უარესი, პირველი სულ ცხინვალი მახსენდება. ნუ, აქამდე მახსენდებოდა. თურმე ეგენიც გჯობნიან რაღაცაში. გადავიდეთ ტყუილ მართალის გარჩევის მეხუთე რაუნდზე. რა თქვა სტრასბურგმა? 2019 წელს
2019 წელს ქართული ოცნების წევრმა რატი იონათამიშვილმა დაგვამშვიდა. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენს გუნდში რჩებიან ინგლისურის მცოდნეები. ამაშიც მოგვატყუეს. ხელისუფლება მთელი დღე გვარწმუნებდა, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ სააკაშვილს შიმშილობის შეწყვეტა მოსთხოვა. რატი ბრეგაძის განცხადებით სტრასბურგის სასამართლომ არ დააკმაყოფილა სააკაშვილის საჩივარი კერძო კლინიკაში გადაყვანასთან დაკავშირებით და დაჟინებით მოსთხოვა შიმშილობის შეწყვეტა. მეტი თავდაჯერებულობისთვის ტექსტის ორიგინალის გამოქვეყნდა ინგლისურ ენაზე. უცებ გეტყვით, რომ უარი კერძო კლინიკაში გადაყვანაზე ტყუილია. დამატებით დოკუმენტაცია მოითხოვა და მე გადაწყვეტს. ნუ რას გადაწყვეტს ახლა? წარუდგენთ და გადაწყვეტს სახალხო დამცველზე დაყრდნობით, გადაწყვეტს. და რაც შეეხება შიმშილობის შეწყვეტის მოთხოვნას, სასამართლომ გამოიყენა ზმნა urge, რომელიც ნიშნავს ყველაფერს მოთხოვნის გარდა. თხოვნა, მოწოდება, სურვილი, გიაჯებიც შეიძლება. გიაჯები შეწყვიტო. მაგრამ არა რამის დავალდებულება. ინგლისურის ცოდნაც არაა საჭირო. შეიძლება კარგად არ იცოდე ინგლისური, მეც არ ვიცი. შეიძლება არ იცოდე ადამიანის უფლება და საერთაშორისო სამართალი, მეც არ ვიცი. მაგრამ 20-ის ფარგლებში IQ-ს ქონა, საკმარისია. რათა მიხვდე, რომ სასამართლო ვერასდროს ვერავის დაავალდებულებს ჭამას. ზოგადად არსებობს რაღაცები, რასაც სასამართლო ვერავის დაავალდებულებს. სასამართლო ვერავის მოთხოვს ჭამას, ვარჯიშს, თმის შეჭრას, მაღაზიაში პურზე ჩასვლას, ცოლის მოყვანას, ზლატანის ამოკეტვას, რბილი ლს გამოსწორებას. შეუძლებელია, შემიძლია უსასრულოდ გავაგზავნო ეს. მანიშნეთ და გავჩერდები. სასამართლო ვერავის მოთხოვს ჭამის წინ ხელების დაბანას. ცხვირიდან თითის გამოღებას. ნუ უშუალოდ სასამართლო პროცესზე თუ არ ხარ ამ. სახლში შესვლისას ფეხზე გახდას, შანსი არა. სკოლის დამთავრების 20 წლის იუბილეზე წასვლას. წასულების შემდეგ პატარების დღეგრძელობას. ოკეი. მანიშნეთ გავჩერდი. ხოდა. განა ეს რატი ბრეგაძე მარიცის. იუსტიციის მინისტრია, რანაირად შეიძლება ეს აიცოდეთ, მაგრამ ისეთი დაბალი წარმოდგენისაა საკუთარ ამორჩეველზე, რომ გონიათ დაიჯერებენ და ნუ ფაქტია, რომ ვიღაცებმა დაიჯერეს. ვიღაცებმა კი არა, კაცო, ნინო წილოსანმა დაიჯერა. დეპუტატმა. ნინო წილოსანმა ვერ მოითმინა დოკუმენტის სწორად თარგმნამდე და რატი ვერ მოითმინა. და რატი ბრეგაძე დააშიარა. ვინც ახლა გადმორთეთ, რატი ბრეგაძე იუსტიციის მინისტრია. იმედია სტრასბურგში ვერ გაიგეს იუსტიციის მინისტრის ნათარგმნი. იმიტომ რომ გაგიჟდებია რომ გაიგორო ჩვენი იუსტიციის მინისტრის აზრით სტრასბურგის სასამართლომ მოშიმშილე მხარეს დააკისრა ჭამა. წარმოიდგინეთ იუსტიციის მინისტრო ეგრე გონია იმათ რო ეგონოთ. იმიტომ რომ ისე ხო ვერ მიხვდებია რომ ეს იტყუება. იმათ ეგონებათ რომ ამას მართლა ეს ეგონია. ჩემი აზრით კარგი იქნება რატი ბრეგაძეს ერთხელაც თუ დავანახებ შტადელედის მატარებელს. იქნებ კიდევ ერთხელ იგზნოს თავი ევროპაში და ცოტა ხნით მაინც მოიქცეს ევროპული ქვეყნის იუსტიციის მინისტრივი. საერთოდაც მინიატურული შტადლერის მატარებლები დავითრიოთ ყველამ და როცა პოლიცია მოიქცევა ცუდად ან მოსამართლე, ჰოპ, გავაძებთ. იქნებ სხვებზეც მუშაობს. მოკლედ, კოცები პროპაგანდონობის ყველა ეტაპზე გამოვიჭირეთ ტყუილში. მე მაინტერესებს სადამდეა ეს თამაში. ანუ რა ანგარიში უნდა დაფიქსირდეს, რომ მორჩეს. გადაცემის დასაწყისში დასმულ შეკითხვას, სად არის ფსკერი, ვინმე თუ უკვე უპასუხეთ დადებითად, ძალიან ცდებით. კიდევ ბევრი რაღაც არ მithქვას. ვაგზელებთ გადაცემას. მიშა შიმშილობასთან დაკავშირებით საპატრიარქომ ოფიციალური განცხადება გაავრცელა. რამდენად იმედის მომცემადაც ჟღერს ეს დასაწყისი, იმდენად იმედის გამაცრუებელია გაგრძელება. საპატრიარქო მიხეილ სააკაშვილის ზიარებას გაემიჯნა. მოგეხსენებათ მეუფე ნიკოლოზმა მოინახულა საქართველოს მესამე პრეზიდენტი აზიარა და შერიგებისკენ მოუწოდა ერს.
ამ ფაქტს გამოეხმაურა საპატრიარქო შერიგებისკენ მოწოდებას დაგმო და ზიარებას. საპატრიარქოს განცხადებაში წერია, რომ მეუფე ნიკოლოზი ორჯერ იყო ციხეში და ორივეჯერ გააკეთა კომენტარი ციხიდან გამოსვლის შემდეგ. კაი, პირველად გაუტარეს, არაფერი უთხრეს, მაგრამ მეორედ უკვე ვეღარ მოიწმინეს. კიდევ კაი, მეუფე ნიკოლოზმა საკანშივიან გამოსვლისას არ აღიარა უკრაინის ავტოკეფალია, თორე კიდევ ბევრს გადაიმტერებდა საპატრიარქოში. საპატრიარქოს განცხადებაში ვკითხულობთ, პოლიტიკური მოტივებით განპირობებული შიმშილობის, მით უმეტეს რაციონი არასამარხოცაა. გაიგივება 40 დღიან მშრალ მარხვასთან, მარხვის არსის დაკნინება. თვითონ შიმშილობას რაც შეეხება, შეგახსენებთ, აქ საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია არის, რომ შიმშილობა არის არაქრისტიანული და ამიტომ მიშამ უნდა შეწყვიტოს შიმშილობა. სხვა მიზეზი არაფერი. მოდი გავიხსენოთ, რა მოტივის თხოვდა პატრიარქი ჯაბა იოსელიანს შიმშილობის შეწყვეტას. როცა უთხარი ბატონ ჯაბას, რომ თქვენ უნდა შეწყვიტოთ შიმშილი, იმიტომ რომ თქვენ კიდევ ბევრი საქმე გაქვთ გასაკეთებული. ახალგაზრდებს ვინც არ იცით, შეგახსენებთ, რომ ჯაბა იოსელიანი კანონიერი ქურდი იყო. და ამჟამად დიდუბის პანთეონშია დაკრძალული. ჩვენ დავინტერესდით, ბოლოს როდის მოუწოდა ამ ორგანიზაციამ ხალხს სიყვარულისკენ, საპატრიარქოს გულისკენ, შერიგებისკენ, დათმობისკენ, კაცმოყვარებისკენ და ზოგადად ქრისტიანული ცხოვრებისკენ. გავყვევით საპატრიარქოს განცხადებებს ქრონოლოგიურად უკან. ანუ ზიარების დაგმობამდე ზიარების დაგმობამდე საპატრიარქოს ბოლო განცხადება 3 ნოემბრით თარიღდება. საპატრიარქოს ბრძანებით ჭყონდიდის ეპარქიიდან განკვეთილებმა მონასტრები 4 ნოემბრამდე უნდა დატოვონ. აი ესე რეაქ. ანუ ეპარქიიდან ბერები გაყარეს. ხო და აი ეპარქიიდან ბერები გაყარეთ. რამე ქრისტიანული რაოდენობის დღე მაინც მიგეცათ, რომ გასულიყვნენ. 7 დღე, 12 დღე, 40 დღე, არა, ხვალამდე მისცეს. მანამდე შეიქმნა პეტიცია სააკაშვილის მხარდასაჭერად. პეტიციას ცნობილი სასულიერო პირები შეუერთდნენ. ვიფიქროთ, ყველამ შერიგებაზე მეუფე ნიკოლოზი იყო ეს. ისტორია არ უნდა მეურდებოდეს დედა სიდონია. ვინც უშეცდომოა იმან ესროლოს პირველი ქვა მიტროპოლიტი იოსები. აუცილებელია ჩვენი ერის საყოველთაო შერიგება მიტროპოლიტი მელქისედეკი. სააკაშვილის ციხეში ყოფნა ჩვენი ქვეყნის ინტერესების საზიანოა. მეუფე გრიგოლი. საპატრიარქოს პოზიცია არ არის მეუფეების განცხადება. აი ესე ლამაზად გაემიჯნა საპატრიარქოს შერიგებას სიკეთეს ქვეყნის ინტერესს. რაც იყო. ვემიჯნებით. თავიანთი პოზიცია მეუფე შიომ ქადაგებისას ასე გაამყარა. სახარებაში არ გვიწერია, რომ ყველას ყველაფერი უნდა აპატიო? აბა რა, მამაშიო. ქრისტემრო ცოდვილები მოწაფეებად დაიყენა და ყველას რო ყველაფერს პატიობდა. ეგ როდის იყო? ეგ იმის მე 20 საუკუნე გავიდა. რა გადაროს ეგა? კაი. გავაგრძელოთ ძებნა. იქნებ საპატრიარქოს განცხადებაში სადმე სიტყვა სიყვარული გვეპოვნა. 25 სექტემბერი საპატრიარქო რიტორიკას დააკვირდება და შესაძლოა მრევლს უთხრას რა გააკეთოს არჩევნებზე. ამ განცხადებაში არსად არ გვხვდება სიყვარული. 7 აგვისტო საპატრიარქო ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ გუშინ ბორჯომში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ბრალდებულია ერთდროს წალკის მამათა მონასტრის ბერი ანტონი. ვადასტურებთ, რომ ბერი ანტონი ნამდვილად იყო დაბარებული გამოკითხვაზე. კაი ჩემო ძმო. 16 ივლისი სვეტიცხოველში წირვა რუსულ ენაზე აღავლინეს. საპატრიარქო ეკლესიაში მიღებული პრაქტიკაა სტუმრებს სახურების ნაწილი მშობლიურ ენაზე შესრულების შესაძლებლობა მიეცეს. აქ პოლიტიკა და წირვა გამიჯნეს. 5 ივლისი საპატრიარქო ითხოვს ორგანიზებულ ძალადობაზე პასუხისმგებლობა პირველ რიგში თბილისი პრაიდს დაეკისროს. იქამდე 2 დღით ადრე საპატრიარქომ აქცია დააანონსა. სოფლიოს ვაჩვენოთ, რომ ჩვენს ღირსებას ვიცავთ და გადაგვარების თავსმოხეული მცდელობა ჩვენთვის მიუღებელია. რაც უფრო გულმოდგინედ ვეძებდით საპატრიარქოს სიყვარულისკენ და მშვიდობისკენ მოწოდებებს, უფრო და უფრო საშინელებას პოულობთ მეგობრებო. არ გჯერათ? კაი, გავაგრძელებ. ივნისში იყო ნინოწმინდის პანსიონის ამბები და ამ თვის განცხადებებში არც კი გვიფიქრია, რომ რამე კარგ შევხვდებით.
ამ ძებნაში ნელ-ნელა ჩავედით წლის დასაწყისამდე. 11 თებერვალი საპატრიარქო. საქართველოს ეკლესია დიდად აფასებს იმ სიკეთეს, რაც ზოგადად მედიცინას მოაქვს ჯანმრთელობის დაცვისთვის. და გვეგონა რომ ვიპოვეთ რაღაც ქრისტიანული, მაგრამ წინადადება გრძელდება შემდეგნაირად. თუმცა პასუხისმგებლობას საპატრიარქო პასუხისმგებლობას ვერ აიღებს ვაქცინაციის პროპაგანდასთან მიმართებაში. რას ვიზავ? იმ დროისთვის 3000-ზე მეტი გარდაცვლილი იყო კოვიდით. დღეს 10000-ზე მეტია. ვინ იცის, რამდენი სიცოცხლე გადარჩებოდა ეკლესიას 100 რისკერო მოეწოდებინა. რა ვიცი, აქ დავნებდით და შევწყვიტეთ ძებნა. თქვენ გააგრძელეთ და თუ რამეს იპოვით, დაგვილინკეთ ბოლოს როდის ილაპარაკეს სიყვარულზე და სათნოებაზე. ვინც იჩქარეთ და გადაწყვიტეთ, რომ ეს არის ფსკერი, ისევ შეცდით. ვაგრძელებთ გასული კვირის ამბების მოყოლას. 4 შაბათს გაიმართა მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი. მიხეილ სააკაშვილის პროცესს მიხეილ სააკაშვილი და მისი 2 ადვოკატი არ დაასწრეს. ამიტომ რთულია ამას სასამართლო უწოდოთ. ეს იყო უფრო სკვოში. ვინც არ იცით, სკვოში არის აი ეს. მესმის რომ იდეალური შედარება არ არის, მაგრამ მიშას სასამართლო ყველაზე უფრო სკვოშს გავდა. ნუ იმ განსხვავებით რომ სკვოში გაცილებით მეტად ეფუძნება შეჯიბრებითობის პრინციპს. ქართულ სასამართლოზე კომენტარი გააკეთა კარლ ბილდტმა. კარლ ბილდტმა განაცხადა: სასამართლო ასე შორს სტალინის საბჭოთა დღეებშიც არ წასულობდა. კარლ ბილდტი შვედეთის ყოფილი პრემიერია. ზლატანი ერთ-ერთი შვედი არაა, მოკლედ ვინც გავამწარეთ. მინიმუმ ეს კარლი არის კიდე გამწარებული. დასავლეთში კარლის გარდა სხვების გავამწარეთ. 2 კვირის წინ კარლ ჰარცელმა რომ გითხრა, ბოლო 4 თვეში 5ჯერ გადადგით ნაბიჯი უკან, ხო გახსოვთ? ახლა ნაბიჯებსაც აღარ ვდგავთ, უკან გავრბივართ. მოუტრიალდით, გავრბივართ. ამაზე უარესი კი ისაა, რომ არც არავინ მოგდევს. მართლა. უფრო იმედიანად ვიქნებოდი ევროკავშირი რომ მოგდევდეს შეძახილით მოიცად. No. ევროპარლამენტარ მარინა კალიურანდის განცხადებით, საქართველოში ევროკავშირის მედიაციის ახალ რაუნდს არ უნდა ველოდოთ. არც ველოდებით. მეტიც ვიცით, რომ შარლ მიშელი დაოჯახდა. და ცოლს უთქვას აირჩია, ან ისინი, ან მე. სხვათა შორის არც ისე დიდი ხნის წინ ცოლი მოიყვანა ადამ კინზინგერმაც. დასავლეთში ვინ საქართველოს პრობლემით დაინტერესდა, მოკლედ ყველა ბედს ეწია. მარტო ჩვენ არ გვეშველა არაფერი. ნუ თლად ბოლომდეც არ აუღია ჩვენზე ხელი თორე. ჩვენ დათავად ვინც მედიაციის ახალი რაუნდი დაგეგმოს, აი ამ სიტყვებით დაიწყებდნენ მაშინ განცხადებას. ვიოლა ფონ კრამონმა საქართველოს მთავრობას ასე მიმართა: ევროკავშირში გაწევრიანებისგან უფრო შორს ხართ, ვიდრე ოდესმე. მე ვერ დავეთანხმები ქალბატონ კრამონს. თემურ ლენგის მეშვიდე და მერვე ლაშქრობებს შორის თემურ ლენგის მეშვიდე და მერვე ლაშქრობებს შორის იცით თქვენ რა დღეში ვიყავ. ახლა რა გვიჭირს? აა კარგად ვარ. ევროკავშირო, ერთ რჩევას მოგცემთ უფასოდ. ქართულ ოცნებას რო ეუბნებით, ევროკავშირისგან შორს ხართო. თქვენ გონიათ რომ ეგ წინ? რაც აწყობთ, იმით აშინებთ. აი ბანკმა რო დამირეკოს წესზე და მითხრას რომ დროზე თუ არ დაფარავთ წესს, იცოდე საერთოდ არ გამოგართმევ. აი ეგრე აშინებთ ოცნებას თქვენ. ღარიბაშვილი რო იძახის 2024-ში შევიტანთო განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე. ამითაც უნდა ხვდებოდეთ რომ არ აინტერესებთ ევროკავშირთან დაახლოებით, თორე განაცხადია ხვალ შეტანას რა უნდა. ახლა გვეტყვით უარს თუ 24-ში აი რა მნიშვნელობა. ან თქვენთვის რა იცნობა, ან ჩვენთვის. ამერიკის ელჩმა კელი დეგნანმა განაცხადა, ჩვენ დაჟინებით მოუწოდებთ urge, აი ეს არის. მთავრობას უზრუნველყოს, რომ მიხეილ სააკაშვილმა საჭირო სამედიცინო დახმარება დაუყოვნებლივ მიიღოს სრულად აღჭურვილ დაწესებულებაში. დეგნანს გამოეხმაურა ოცნების დეპუტატი ბექა დავითულიანი. არ მგონია უფრო კომპეტენტური იყოს ამერიკის ელჩი, ვიდრე არის პენიტენციური სისტემა. კარგი ბექა, რადგან დეგნანმა არ იცის, მაშინ ამ განცხადებას საიკითხავ.
ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას დაუყოვნებლივ გადადგას ნაბიჯები, რათა დაიცვას სააკაშვილის ფსიქიკური და ფიზიკური ჯანმრთელობა. განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერმა. სახელმწიფოს არ გეტყვით. რა მნიშვნელობა? აქეთ ხარეს ყავს ბექა დავითულე. რა უნდა ერქვას ეს? ისე. სტეიძების პრეს-სპიკერია, რა ვიღაცა. პოლიტიკური კრიზისის ფონზე სულ დაგვავიწყდა, რომ უმძიმესი ეპიდსიტუაციაა ქვეყანაში. ეპიდსიტუაცია ყოველდღიურად მძიმდება. ვაქცინაციის ტემპი იკლებს. ლატარიამ არ იმუშავა. დოქტორ პეპერს ელემენტები დაუჯდა. ტიკარაძე ისევ არ იცრება. ნუ, ოკეი, დოქტორ პეპერს რო ელემენტები დაუჯდა, ეგ მე მოვიგონე. დანარჩენი ყველაფერი სიმართლეა. ანტივაქსერებისთვის ერთი კარგი და ერთი ცუდი ამბავი მაქვს. ცუდი ამბავი ისაა, რომ მთავრობამ COVID პასპორტების შემოღება გადაწყვიტა. კარგი ამბავი კი ისაა, რომ ყველა აიღებთ ამ პასპორტებს. ანუ პირს მწვანე სტატუსი ექნება, თუ იგი ვაქცინირებულია ორჯერ ან ჩატარებული აქვს 72 საათიანი PCR ტესტი ან 20 საათიანი ანტიგენ ტესტი, ან გადატანილი აქვს კორონავირუსი. ერთი წლის წინაც რომ გქონდეთ გადატანილი, მაინც აიღებთ. თუ არც არასდროს გადაგიტანიათ და სწრაფი ტესტის გაკეთებას გეზარებათ, სადმე ქთამის პონტიც იქნება. გადაიხდით, აიღებთ. ნაცებმა ახალი პირადობები როცა შემოიღეს, მაგაზე დადიოდა ხმები, რომ ეშმაკი იყო შიგნით. ამ პასპორტებზე არ ატეხილა ეს ამბავი და გასაგებიცაა, იმდენად ცოტა ადამიანია ახლა აცრილი ორჯერადად, რომ წვალებად არ უღირს ეშმაკს. კოცებო, ამ მწვანე ბარათებსაც ნარუში ლოვკებივით ნუ დაარიგებთ. დაბალ ჩინოსან კოცებს აუხსენით რა არის. მანქანით სირბილი და წითელზე სიარული რო არ დაიწყონავით. ფარცხალაძე პირადად გააფრთხილეთ. პაატა იმნაძის განცხადებით ბავშვების აცრასაც ვიწყებთ 12 წლის ასაკიდან. ძალიან კარგი, აქამდეც უნდა გაგვეკეთებინა, ოღონდ ამაზეც არ დაიწყოთ მერე, რომ ერთმა ბავშვმა რო სხვა ბავშვი დაარწმუნოს აცრაზე, უფრო მალე მოურჩებოდით და ეგეთი რაღაცები. აქამდე ხო ჩვენი ბრალი იყო, ხალხის ბრალი იყო ყველაფერი. ეხა ბავშვებს არ დააბრალოთ. მოკლედ, აიცერით ხალხო, თავს უშველეთ. გაგიკვირდებათ და სიახლეებია ქართულ კულტურაში. სამშაბათს ფინანსთა სამინისტრომ გამოაქვეყნა 2021 წლის ბიუჯეტის შესრულების 9 თვის ანგარიში, საიდანაც ირკვევა, რომ სახელმწიფო ამჟამად 118 სახალხო არტისტზე გასცემს ყოველთვიურ სტიპენდიებს. მანამდე 2 ნოემბერს მთავრობის დადგენილებით სახალხო არტისტის წოდების მქონე პირების სტიპენდია 200 ლარით გაიზარდა და 600 ლარი გახდა. თუ კი აქამდე 118 სახალხო არტისტის სტიპენდიები ხალხს წელიწადში 566,000 ლარი უჯდებოდა, ეს თანხა ახლა 850,000 ლარამდე გაიზარდა. იმ სახალხო არტისტების სიავიზეს სტიპენდიები გაიცემოდა, სამინისტრომ არ გასცა პირადი მონაცემების დაცვის არგუმენტით. ანუ ხალხს არ გვითხრეს, სახალხო არტისტები ვინ არიან. ნუ, კარგით, რადგან კულტურის სამინისტრო არ გვეუბნება, ჩვენ გეტყვით. ჩვენ რავი, ჰერალდიკის საბჭოს საკეთებელი საქმე თუ აკეთეთ, კულტურის სამინისტროს გადარიცხვის სიას ვერ ვიშოვიდი. თავად ამ 118 ადამიანიან სიაში დიდად საინტერესო არაფერი ხდებოდა. ყველანაირი ხალხია, მართლა სახალხო არტისტები, ისე რა სახალხო არტისტები. 1-2 არც იგუგლება, რავი. ალალი იყოს მათზე ის 400 ლარი. თუმცა საინტერესოა, რომ ამ ყოველთვიური 400 ლარის გარდა არსებობს თურმე კიდევ სხვა სტიპენდიებიც, ზემოდან. არ გაინტერესებთ მაგალითად 2020 წელს ვინ ჩათვალა კულტურის სამინისტრომ ყველაზე დამსახურებულ სახალხო არტისტად? რეზო ამაშუკელი. რეზოს 2020 წელს ბიუჯეტიდან 15,000 ლარზე მეტი გადაურიცხეთ. 3ჯერ 3-3,000, ერთხელ 6,000. შეიძლება ითქვას, რომ რეზო ყველაზე წარმატებული ქართველი იუთუბერია. სხვებმა უნდა იწვალონ, ბურგერები ჭამონ, სლოტები ატრიალონ, ვიდეოს მიმდინარეობასაც კოკა-კოლა მოოსვან. რეზო კიდე გავა ზალაში. ჩამოიცვამს ხელზე ვარდისფერ კოლგოტს, დაემუქრება ნაცებს 10 წუთი და ჰოპ, 3,000 ლარი ჩაირიცხა. ზურა ყიფშიძე.
ცოტა ხნის წინ ხალხი რო შეშფოთდა, ზურა ყიფშიძე ხო არ გადაირია, სააკაშვილი როგორ არავინ დაბრიდაო, ეგ რა მათქმევინაო. მაგის თქმაში 2020 წელს პრემიების სახით 8000 ლარი ჩაერიცხა. 1, 3, 4000-იც რო წაუმატონ, შეიძლება თავისი ხელით დაბრიდოს. რობიკო სტურუა 10000 ლარზე მეტი ბონუსად. ქეთი დოლიძე 8000 ლარი, ნაირა გელაშვილი 10000. ჯემალ სეფიაშვილმა 2020 წელს 25 მამაკაცრო პრაიმ შოუში ვაჩუკოთ ერთმა ეს ტიტები ამღერა. ინებეთ ბატონო 8000 ლარი. ჰერალდიკის საბჭოთ ყვილად არ გვიხსენებია. ყველაზე მეტი 20000 ლარი დაურიცხეთ ჰერალდიკის საბჭოს დირექტორს ელდარ შენგელაიას. ანუ ჰერალდიკის საბჭოში ხო არაფერში იღებს ხელფას და აქ ვაფშე არაფერში იღებს ბონუს. კარგი. გვეყოფა ამდენი ცუდი ამბები. არი ფიქრობთ რომ კარგი არაფერი ხდება. ორი კარგი ამბავი გვაქვს. ხვიჩა კვარაცხელიას პირველი გოლი შვედეთთან და ხვიჩა კვარაცხელიას მეორე გოლი 2012 წლის შემდეგ საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ციკლში გამარჯვება არ ქონია. ახლა უკვე ზედიზედ მეორე გამარჯვება გვაქვს. ორივე მიშას ჩამოსვლის მერე. ნაცები ხუმრობენ მიშა რო საქართველოსია, მაგიტომ მოვიგეთო. კოცებმა ჯერ ამაზე პასუხი ვერ მოიფიქრეს. არა და მარტივია. თქვენ უნდა თქვათ რომ მიშა რო დაჭერილია, ამიტომ მოვიგეთ. მოშე ეთყობა რომ ფეხბურთს დიდ ყურადღებას არ აქცევს. ჩვენი ნაკრების ბიჭებს კი მადლობა ამ გამარჯვებისთვის. სამართლიანი არჩევნების ჩატარება გაცილებით ადვილია ვიდრე ფეხბურთში შვედეთის დამარცხება. ანუ თუ მოვინდომებთ, შეგვიძლია ნორმალური სახელმწიფო ვიყოთ, თუმცა ახლა ისევ ერთი შეკითხვა გვაწუხებს. სად არის ფსკერი? ყოველდღე აქციებია, ხალხი შიმშილობს, დასავლეთი გვაკრიტიკებს, საპატრიარქო ზიზღს აფრქვევს, რუსეთი ისევ ჩვენი მეზობელია. ბიზნამაც კი შეიძლება მოხია ქვეყნიდან. მოკლედ, ფსკერი ჯერ არ არის, ფსკერამდე ჯერ არის მანძილი. ისიც როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ფსკერს ჩავახციეთ. ქვეყანაში ცოტა უკეთესობისკენ რო წავა საქმე, ესე იგი ფსკერი უკვე იყო. ფეხი დავარტყით და წამოვედით ზევით. ამ ეტაპზე ჯერ ისევ ქვევით მივდივართ. გამოსავალი არის პროტესტი, მშვიდობიანი და დაუღალავი. ნერვების ომი უნდა მოვიგოთ და უნდა დავფიქრდეთ, ქუჩაში რო დგას ხალხი და აპროტესტებს და პოლიცია რო უბრალოდ დგომისთვის აპატიმრებს. და მიუხედავად ამისა, რომ ყოველდღე ეს ხალხი მაინც ქუჩაში დგას. აი შენ ვისკენ ხარ? ხალხისკენ თუ პოლიციისკენ? კინო რო იყოს, ვისკენ იქნებოდა? სულ ეს იყო, რას დღეს მინდოდა მეთქვა. დროებით შევხვდებით ფორმულაზე მომავალ შაბათს.